Kutaisi Silia Chavchavadze Sakhelobis Sajaro Biblioteka 145 წლისაა. Ზუსტად ამდენივე წლის წინ ქალაქს დაწესებულება მეცნიერმა და საზოგადო მოღვაწემ ანტონ ლორთქიფანიძემ უსახსოვრა. Ქუთაისის ერთ-ერთი მთავარი კულტურული კერის დამაარსებლის საფლავი დღეს ბიბლიოთეკის წარმომადგენლებმა მოინახულეს და მის ღვაწლსა და დამსახურებაზე ისაუბრეს. 145 წლის წინ დღევანდელ დღეს გაზეთები უწყებოდნენ, რომ ქუთაისში გაიხსნა საჯარო ბიბლიოთეკა. ანტონ ლორთქიფანიძემ თავისი 1500 წიგნით საფუძველი დაუდო იმ დიდ საქმეს, რომელსაც დღეს ჩვენ მომსახურებით და სადაც გაიზარდა ქართველი ახალგაზრდობის უამრავი თაობა. Დღეს მოვედით, რათა პატივი მივაგოთ მის სახელს, შევამკოთ ყვავილებით მისი საფლავი და სიმბოლური პირობა დავდოთ, რომ ბიბლიოთეკა გააგრძელებს იმ ღირსეულ საქმეს, რასაც ბატონმა ანტონმა ჩაუყარა საფუძველი. წმინდა გიორგის ტაძარში ამოვედით, იმიტომ რომ აქ არის დასაფლავებული ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკის დამაარსებელი ანტონ ლორთქიფანიძე. 16 ნოემბერს 1873 წლის 16 ნოემბერს დაფუძნდა ჩვენი ბიბლიოთეკა, საძირკველი ჩაეყარა, ეს იყო მაშინ ანტონ ლორთქიფანიძის კერძო ბიბლიოთეკა და ჩვენ ყოველთვის ამოვდივართ ანტონის საფლავზე და პატივს მივაგებთ, იმიტომ რომ მან ნამდვილად დაიმსახურა ეს.